3 აპრილი კვირა. დღევანდელი დღემtლიანად დინასთან გავატარე, ბედნიერი გამონაკლისია. ხოალდან ჩემი დღეური ალბათ უფრო მოსაწყენი გახდება და ყველაფერი რაცაც წაიკითხავთ, იქნება შეხوادრებთან, მეილებთან, ზარებთან, ნერვიულობასთან და პასუხისმგებლობასთან დაკავშირებული. ასე რომ ჯერ დააჯობეთ კვირადღით. اورا درست این لندن دان چامو ودی ساشنلی آلرگیا چامو ویقولی حسبامیسات ساکوتارتاش شابات کویرا صحشی کاتاربیس اوفلهبا میوتی دا متلی دگین ایناس وتاماشه البات روجرت کویلا سو ددا وراس تروس تارمو ویدگندی روم استتی لامماسی دا گونیری شولی میقولپودا چم خولا چویتی تو سا دا دارتونبولا روم قولافری ایسمس راستس وئوبنےوی دا راستس راست کارش موختبا ریاکسیبیتس زالیان زخادی دا لوگیکوری آکس ارتی اوتسناوروباش چیر ساتاماشویبی دیدات ارووارس اورچونییا تلوپنس پارکبی موقاووس قوتبی تلویزیورس پولتبی فخساتملبی دا اسی شیمت گانساکوتریبی تو ساکمه گموس کاسینج сахება. მოკლედ ძალიან ცელქია და საყვარელი. მიუხედავად იმისა, რომ ის შეთად მხედავს როგორც ესი თელდროს ძيذასთან ან ბებიასთან ატარებს, მაინც უხარია ჩემი დაнахווה და განსაკუთრებულად მხდება. ეს ყველაზე მეტად מחალისებს ცხოვრებაში. დღეს ანა ნინას ეძინა ცოტა ხნით საქმეს მაინც მივეპარე და კვირის განმალობაში უპასუხე დარჩენილ რამდენიმე მეილს უპასუხე. საოცარი მოთხოვნილება მაქვს დღესაც საქმეზე ვწარო ფიქრები, იქეთ გამირბის, მაგრამ კვირა. თანაც ერთ ჩემ მეგობარს პირობა მივეცი რომ კვირაში ერთ დღე დაასვენებას მოუიწყოფ. ამ კვირაში პირობას ვასრულებ. 4 აპრილი, ორშაბათი. დღეს ორშაბათია და ჭაშმარიტად მძიმე დღეა. ჩეულებრი დღეში დაახლოებით 50 მეილი მომდის. ორშაბათს ეს რიცხვი კიდევ უფრო იზრდება. აღარაფერს მომაბს ატელეფონო ზარებზე ოფიციალურ წერილებსა და შეხოდრებზე. დღის ბოლოს განსაკუთრებულად დამამახსოვრდა ერთი პატიმრის წერილი. მას თავი პოლიტიკურ პატიმრად მიაჩნდა და დახმარებას გთხოვს და იმასაც წერს რომ ყოლა უსამართლობა რაც ქვეყანაში ხდება ჩვენი ბრალითსა, ვინაიდან ჩვენ ვარსებობთ კანონდარღვეები კი მაინც ხდება. ამ წერილს ვკითხულობდი და კიდევ ერთხელ დაფიქრდი, რამდენად დიდი მოლოდინი აქვს ადამიანებს ჩვენს მიმართ. რამდენად გავლენიანად ამნიშვნელოვნად მივაჩნივართ და კიდევ უფრო მეტი პასუხისგებლობა ვიქრდები. ისე პასუხისგებლობაზე და ეგრეთ წოდებულ პლანკებზე ცოტა ხნ ის წინ ერთობ საინტერესო შეხوادrazე საუბრობდით. მაშინ მორიგი შემთხვევა იყო, შესაძაც чем განსააოცრებებს ითხოვდნენ. ბამის ისეც როგორიც არის საქართველოს გაბრწყინება. თავჟონარის არჩეონის დღიდან სულ 4 თვეა თითქმის ყოველ დღე ჩემი პასუხისგებლობის შეგზნება და ეგრეთ წოდებული პლანკა სულ უფრო მაგლა იძევს. იმედია ამას ამდმე ზვარი ექნება. გონი უკვე ვწუწნებ. თუ ვეცდები შევწყვიტო, მაგრამ ის კი მაინც მინდა ვთქვა რომ რამდენი ხანიც უნდა მუშაობდე საიაში და რა პასუხისგებლობა დავალებებსაც უნდა ართმევდე თავს თულმე დაახლოებითაც კი ვერ წარმოიდგენ რამდენად ძვიმიან თავჟონარის ტიტრი. სამუშაო დღე კარგად დასრულდა. თითქმის მთელი staf-ი შევიკრიბეთ და საკეთრების უფლებაზე ვილაპარაკეთ. ამ ბოლო დროს ეს პრობლემა აუტანლად დამძიმდა. ვეღარ აუდივართ და ზარალებულ ადამიანებს თანაც ხოლამ თემაზე პრეზენტაცია უნდა გქონდეს. სას Straf-ოთ შეხოდრო მოვაწყოთ, განუხილოთ რა პრობლემებია, რა გვაქვს გასაკეთებელი და კახას კახას პequivariant ახალი ტირტი აუკიდეთ. დღეს ბოლოს ბედნიერი ვიყავი, პequivariant განება გახნილი, ჭკუანი და ენერგიული ადამიანები ერთოთახში დიდი ზალა. საोत्სარი რაღაცების კეთება შეიძლება, მთავარია მოусმინო და მათ აზრებს გამოლენის შესაძლებლობა მისცე. ეს შეხოდრები ნამდვილად ძანსაღი პროცესია. მივხვდი რომ წორგზას ვადგავართ. 5 აპრილი სამშაბათი. როგორც მოსალოდნელი იყო, დღەمგიჟურა ჩაიარა. ან შეხოდრების ოთახში ვიჯექი, ან 2-3 თანამშრომელი ერთროულად ჩამოდიოდა ოთახში და კითხვის კორიანტელს აყენებდა. თავჯდომარობამდე არასდროს გამომდიოდა ორი საქმის ერთად კეთება. ახლა კი წარმატებით ვახერხებ ერთროულად ვაპარაკს მენასთან მესიჯების წერას. ან რაიმე სხვა ორი სამი საქმის შეთავსებას რას იზამ? საქმის ამ რაოდენობა ზოგჯერ სასაცილო მდგომარეობამდე მიყვავან. მაგალთად რამდენიმე დღistin საინფორმაციოს უყურებდი. უცების მის ნიუსი დღღამეს შესაძლოა 23 საათამდე შემცირდეს. თუ რაღაც ასეთი. საშილად აღშფოთდი 24 საათი არაფერში მყოფნის და 23 რაში მეყოფა მეთქი. როგორც ოჯახის წევრებმა მითხრეს, ეს თვა დაдекვატური რეაქცია არ იყო ახალანბავზე. 2 საათ짜ე პრეზენტაცია ჰქონდა დაგეგმილი პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად საქუთრების უფლებების პრობლემაზე. გონიოშ შემთხვევას განვიხილავდით. საქუთრების უფლება ბოლოდროს კატასტროფულად დამწიმდა, საიტაც გავიხედავთ ყველგან დარღვეული უფლება გვხვდება. მაგალითად, გონიოშ სპეციალურат შეკმელმა კომისიამ წინასარჩენოდ 270 ზე მეტ ოჯახ საქუთრებაში დაუ レジストრირამი წის ნაკვეთები და არჩენების ჩავლის შემდეგ გამოუცხადა. შემეშალა, როდესაც დავა レジストრირეთო და ფაქტობრივად უკან ჩამოართო. დასკვნაში ზოგიერთ სასაცილო არგუმენტებს ხდებოდით მაგალითად ასეც აღნიშნული ნაკვეთები მደoverlineობს ეგრეთ წოდებული შეიხებისათვის განკუთვნილი ტერიტორიაზე აქი გულისხმობა რომ იგეგმება ტერიტორიის ინვესტორისათვის გადაცემა ინვესტორი კი სავარაუდოდ შეიხი უნდა იყოს შესაბამისად აქ საკუთრების უფლება რამოსატანია არტისგონია თავად შეიხი ძალიან бедний არის სტარტმეული კონების ფლობით და იმაშიც საჭიმე პარება რომ ინვესტიციების მოძიება ამგვარი მეთოდებით გამართლებულია ან ეფექტური აღმოჩნდება სააკუთრების უფლებაზე ფikrisas ცოტა ხნის წინ წინანდელი შემთხვევა გამახსენდა. საერმიდან დამირეგეს და მithres პროკურატორამ 50 ადამიანს დაიბარა და მიწების სახელმწიფო საკუთროსათვის ჩუქება მოსთხოვაო. ამ ადამიანებიდან ერთ-ერთი ჩვენი ქუთაისის ოფიციციც მივიდა მაგრამ საბოლოოდ საქმეში ჩვენს ჩართულაზე უარი თქვა მარტივი მიზადის გამო ან მე დამიჭერენ ან ჩემშულს მიწა ამად არ მიიღერს. ამ ფაქტზე მამაღლა ლაპარაკისგან ყველამესაკუთრემ თავი შეიკავა და შესაბამისად ეს ამბავიც ისევ დარჩა თვითონ არც ყოფილია მე უფლება არ მაქვს ისეთ შემთხვევებზე ვისაუბრო რომლებსაც უმყარესი ფაქტებით ვერ ვადასტურებ და არც ვისაუბრებ უბრალოდ ეს ღიურია და ცოტა არ იყოს გავთამამდი sağamos britaneti seltstan viqavi tsoulebaze inglisis erterti sauketeso universitetis lesis asევე erterti uzvelesi klubis tsevreb iqman chamosulebi da tsoulebats mathezgnebodat amdroestvis uqe sashinlad viqavi daglili da didi shemartebit da aktiurobit ar gamovircheodit aseti shekhoedrebis sakmistvis zalian sasargebloa tanatsme sul imis gants damaqs rom chwens mier daqenebul problemebs shad utskhoelebi upro gulisquri tekidebian vidre chveni sakhelisuflebo trebi ოთხელი სტუდენტების დაнахყვაზე გამახსენდა რომ ახლა წესით დიუკის უნივერსიტეტში მაგისტრატურაზე უნდა ვსტალობდე შარშან ماسკის პროგრამიდან ახ გამანაწილებს თუმცა პირადიმიზაძის გამო ნინას დაბადებას გულიცხმავ უარისტქმამო მიწია სწავლა და სტუდენტობა ზოგჯერ მენატრება მაგრამ ვფიქრობ არაფერი დამიკარგავს ისეთ გამოცდილებას რასაც დღევანდელ პოზიციაზე ვიღებ ერთერთი უმაღლესი სასწავლებელი და საერთოდ ურაფერი მომცემდა ცხოვრებაში ასე რომ არ ვნანო სახში 9 საათისთვის თუ ცოტა გვიან მივედი, ნინას ჯერ კიდევ ეხვიც. ამან ისა გამახარა, რომ ჩემი დაღლილობა სადღაც გაქრა. ცოტა ვეთამაშე, დავაძინა და ღიურს მიუჭეკი. საწერად დრო მხოლოდ ღამის 12 საათის შემდეგ მეთავისუფლდება და მივხვდავდი იმისა, რომ ცხოვრებაში არასდროს მქონია დღიური, ეს პროცესი უკვე მომზონს კიდეთ. 6 აპრილი, 4 შაბათი. დღემდე ლიფრე თითქმის რულად შეხოვდრების ოთახში გავატარე. პირველი შეხოვдра თამუნასთან მქონდა. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და საკმაოდ ჩარიანი პროექტის გეგმა უნდა გავკვალო. მერე მეორე თამუნასთან მეორე პროექტის დეტალები გავიარეთ და მომავალი წლის საქმიანობა დაგეგმეთ. შემდეგ მესამე თამუნასთან ერთად საიასტავრების ურთიერთობა დაგეგმეთ. შეამჩნევთ ალბათ საიაში უცნაურად ხდება თამუნების კონცენტრირება. მახსოვს დრო რომდესაც მხოლოდ თბილისის ოფისში 15-მდე თამუნა ვიყავით. არანაირი აზრი არ ქონდა სახელებਿਤ მიმართოს და ყოველს მეცახელი შეכרჭა. თანაც მეც სახელების მოფიქრებაზე დიდ ენერგიას არ ხარჯავთ და ყველაზე პრიმიტიულ ვერსიებს ურჩევთ. მე მაგალითად ჩუბомქვია. ყავს ასევე მეტროსა, араკოციკო, араმა და ასე შემდეგ. თქვენ წარმოიდგინეთ რისკოთი გყავდა, ანუ თამუნა რევაზიშვილი, ასემ მხოლოდ გვარს გამოგავცირეთ. საღამოს ამერიკის შერერთებული შტატების ელჩის ბატონი ჯონ ბასის რეზიდენციაში ვიყავი მიწეული მიღებაზე. ეს ღონისძება ადამიანის უფლებების და სახელმწიფო დეპარტამენტის ლიურ ანგარიშზე ჩაეცხვნებოდა. Мигавадзе საკმაოდ ბევრი ადამიანი იყო. მე რატომღაც ერთ-ერთი პირველი მივედი და შეიძლება ითქვას, ბოლო წამოვედი. რაც ყველაზე მთავარია, ამ დრო ამ დროის განვაალვაში თითქმის არ გავჩუმებული ვარ. 2 საათი გაუჩერებლად ვაპარაკობდი და ბოლოს დაქანცულმა სახსმევაშურე. ბევრი ლაპარაკი საკუთარ ის და ხვისიც საერთოდ ძალიან უღლის უცნაურა. ჯერს არა, როცა იურის ლაპარაკი ღმის. ბავშვებიდან არ მიყვარს ლაპარაკი. ფიქრი ძალიან ლაპარაკი არა. არადა ისეთ პროფესიას მივყავი ხელი, იძულებული ვარ ვილაპარაკო და ვილაპარაკო. უკვე შევეჩვიე, თუმცა დიდხალის მაინც არ მგulisეს ამბავი. ნინა დედაჩემს ექიმთან ყავდა წაყვანილი, მის ძრო წარმოკონდა დამერეკა და მეკითხა ვიზიტმა როგორ ચાიარა. ძალიან გამიმართლა ოჯახის ძევრებში, მეორე ადამიანი არ მეკულება, ვისაც მეუღლის მშობლები ასე ეხმარებიან. ზოგჯერ ფიქრობ, ეს ცხოვრებაში უკვე საკმარისად მეტია. 2 ივლისი აპრილი ხუთშაბათი დღეს პრესკონფერენცია გქონდა ადმინისტრაციული წესით დაკავებული პირებთან დაკავშირებით დროებითი მოთავსების იზოლატორებში ძალიან ძიმემ მდგომარეობა და იქ ადამიანების ხანძრულად ყოფნა ფაქტობრივად წამებას და ადამიანურ მოპყრობას უტოლდება ჩვენი დათვის ქვეშ მყოფი ადამიანები განსაკუთრებულად ცუდღેશში იყვნენ, საჩივრებმ და განცხადებებმა არ გაჭრა და ეძულებულები გავხდით პრიფინგი გაგვეკეთებინა. მოგვიანებით UMM-ის წარმომადგენლები გვესტუმრნენ. დევნილებთან დაკავშირებით პრობლემაზე ვისაუბრეთ და მეორე ჩაგვეკითხნა სამეგრელოში ოფისი რატომ არ გაქვთო. ეს ჩვენი დიდი ხნის საფიქრალი და ოცნება სამეგრელოში ოფისის გახსნა. ერთხელ მrawValue-ს ის წინ ცადეთ კიდევაც, მაგრამ სხვადასხვა ობიექტური მიზეზების გამო არ გამოვიდა. ჯერ კიდევ ვერ მოახერხეთ ამის გაგכתება. სულ 7 რეგიონული ოფისი აქვს და ამით ძალიან ვამაყობთ. ჩვენი თითო ოფისი ყველაზე პატარაც კი იმდან საქმეს აკეთებს, რომ მეური ორგანიზაცია ალბათ ახლოსაც ვერ მოვა. საღამოს მინდა ნინას მანამდე მივუსრო, ვიდრე დაიძინებს, თუმცა როგორც წესი ეს არ გამომდის. დილთაც გახვიძებულ თითქმის ვერ ნახულობ. მწდილობ კვირაში ერთ დღე მაინც გამოვივით გამოვითავისუფლო pirati ცხოვრებისთვის, ოჯახის და მეგობრებისთვის. იმედია შაბათან კვირას ამის საშუალება მომეცემა. 8 აპრილი პარასკევი. ტრას ხალხის манифеסטის დამთავრებასთან დაკავშირებით грандиоზული კონფერენცია გქონდა. მეც და ეგასიраძეც ჩვენი ერთობლივი პროექტი იყო ხონისძების დასრულები, დასასრულს საკმაოდ კმაყოფილები ვიყავით. მაგრამ ვერავინ წარმოედგინს როგორი კმაყოფილები იყვნენ ჩვენი გოგოები, რომლებიც კი ნაღამ გადაყვნენ ამ ღრის ორგანიზებას. კონფერენციის ბოლოს გადაკანცული და მაინც გაბადრული სახეებით დადიოდნენ. შუა კონფერენციაზე თამუნასგან და სოფოსგან 메시ჯები მომდიოდა მოულოდნელად პარლამენტમાં მაუწყებლობის კანონის შეცვლების განხილვა დაgekმა. ეს პროცესი ძალიან უცნაურად წავიდა. ჯერ იყო და თავების გან ვალობაში პროექტის საბოლოო სახე ხელში ვერ ჩავიგდეთ. დღეს დილით უცებ მაილზე განახლებული ვერსია დაგვხვდათ. უთებიურო ჩაინიშნა და დღესვე ჩანიშნული პლენარული სესიის განსახილველ საკითხებს მაუწყებლობის შესახებ კანონპროექტის დაუმატა. ასე აღმოჩნდა მთელი საზოგადოების ყურადღების ცენტრში მყოფი კანონი სესიაზე. თუმცა ამით ამბავის უოლაც არ დასრულდა და პარლამენტმა ეს კანონი მიიღო მეორე მოსმენით, რამდენიმე წუთის შემდეგ კომიტეტზე მიიღო მესამე მოსმენით და ისე პლენარულზე შეაბრუნა მესამე მოსმენისთვის. შესაშური ტემპია. 9 აპრილი შაბათი. დღეს შაბათია, დღიური წელს წერის ბოლო დღე. წერა 0 საათსა და 00 წუთს დავიწყე. ეს უბრალოდ დამთხווהა. უბრალოდ ახლა გამომიჩდა თავისუფალი დრო და მიუჯექი საწერს. エストутия アメリカн шертэбул штатэби сахамцифо департментэи сангариши мивиге мейлзе сул ахали гамоквекнебулия ангариши сакартэлс ахалгаздаи юристта ассоциация араэртхеларис нахсенэби рац далян михария чвэни публикациебис да ганххадэбебис кволазэ мнишналавани нацили а мангаришия исха эс чвэнтвис далян мнишналавания ნაცერტვალი გადავაवले და გამიქურდა რამდენი დამიწერია როგორც ჩანს ვერც მივხვდი ისე გავერთე ამ საქმიანობით. იმედია მკითხველისთვის მოსაწვენია არ იქნება ჩემი ყოველდღიური ამბების კითხვა. ზოგი შემთხვევაში ვერც ოდნავ დეპრესიულ განწყობას და ვერც კანანებს ე ლაპარაკს გავეკეთე. ისიც საქმია, რომ მუხლებს და პუნქტებს არ ჩაუღrmავდი. ეს უკვე კარგი ნიშანია.